მაშინ როცა წამყვან ქართულ პოდკასტებზე მელვილის Moby Dick-ს განიხილავენ, კლასიკას, საუცხოო რომანს, ისმის კითხვა რას მოიტანს ეს ქართველი მკითხველისთვის დღეს, ქართული სინამდვილისთვის დღეს და საქართველოში მცხოვრები ადამიანისთვის, გარდა იმისა, რომ ეწოდინება მელვილის ხედვები სამყაროზე, შეეწოდინება საუკეთესო შემთხვევაში გზავნილი Moby Dick-ისა და რამენაირად შეიძლება შეეცადოს გამოიყენოს საკუთარი ცხოვრებისთვის. უკეთესი იქნებოდა, რასაკვირველი აგვეყო ქართული რაიმე მნიშვნელოვანი ნაწარმოები და გაგვეხილა ხშირად ხოლმე. ვინაიდან ქართული წიაღი და წამოსული ნაწარმოები წესით და რიგით უფრო უნდა დაგვეხმაროს საკუთარი სინამდვილის გაგებაში, საკუთარი აზროვნებითი მომენტების გაგებაში, რაც საერთო გვაქვს ქართულ ენოვნებს და ამას უნდა დაემატოს ის, რომ განხილვა, კონსტრუქციული კრიტიკა, სარგებლის მომტანი განხილვა და ანალიზი ცოტა გვაქვს. ეს ეხება რომანებსაც და პოეზიასაც. დღეს ამ პოდკასტისთვის შერჩეული იქნა ერთი ლექსი, სამადაშვილის ლექსი, რომელიც არა უბრალოდ ერთი ლექსია, არამედ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ლექსია სამადაშვილისა, რომელიც ალბათ იოლი არ არის განსახილველად, თუმცა ხშირად თუ გადააწყდებით ამ ლექსის განხილვას, წერია, რომ ნიკო სამადაშვილის დასკვნები და გზავნილი ამ ლექსიდან ამ ლექსის გზავნილი არის გამოწვეული საბჭოთა სინამდვილიდან და ისტორიულად განპირობებული. რა თქმა უნდა, ბევრი რაღაც ადამიანის ცხოვრებაში და მწერლის ცხოვრებაში ისტორიულად არის ხოლმე განპირობებული. ამას ვერ ამოვზირკვავთ და გადავაგდებთ ამ მომენტს, როდესაც ნაწარმოებს ვიხილავთ. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ნაწარმოები, როგორც ტექსტი, ისე ავიღოთ მაქსიმალურად. არ გავამახვილოთ ყურადღება მწერლის შესაძლო ფიქრებზე და გავამახვილოთ ყურადღება ტექსტის გზავნილზე, ანუ ლექსის გზავნილზე. ლექსი უკანასკნელი ქრისტიანები შედგება 6 ნაწილისგან. ეს 6 ნაწილი შეგვიძლია განვიხილოთ როგორც გზის მონაკვეთები გარკვეული მიზნისკენ. მიზანი შეგვიძლია დავინახოთ როგორც გზავნილი, საბოლოო გზავნილი ლექსისა. პირველი ნაწილი სახელად ბეთანია. უკვე მრავლისმეტყველია, ვინაიდან ბეთანია არის ადგილი, ვინც ბიბლიაში ჩახედულია, იცის კარგად, სადაც ქრისტეს მეგობრები ყავს, ხო? ოჯახი დამოგებულები, სადაც მიდის, სადაც თავს ძალიან კარგად გზნობს, სადაც უახლოესი ძმაკაცი ყავს, მოდი ესე ვთქვათ, ლაზარეს სახით და მოკლედ ადგილი, სადაც პიროვნული შეხვედრა იესოსთან, სამეგობრო წრეში მასთან შეხვედრა ჩვეულებრივი რამ არის, ხო? რაღაც მყუდროებას გზნობს ადამიანი, როცა ბეთანია ესმის და ბიბლია კარგად იცის იმ გაგებით, რომ ცხოვრება ქრისტესი იცის და ბოლო წლები იცის და აი ამ ცოდნიდან, რასაც იძლევა სახარება,
ბეთანიაზე გარკვეულ წარმოდგენას და გარკვეულ შეგრძნებას მოიპოვებს. ლექსის პირველი ნაწილი ბეთანია შედგება ლექსის უკანასკნელი ქრისტიანები, ეს ამ ლექსის პირველი ნაწილი ბეთანია შედგება 4 სტრიქონისგან. ყველაფერს ახლა ზუსტად არ გავყვებით, ალბათ მნიშვნელოვან რაღაცებს რომ გავუსვათ ხაზზე, საკმარისი იქნება, ხო? ანუ პირველი ნაბეჯი ის რომ საერთოდ ბეთანიისკენ მივდივართ. და რატომ მივდივართ ბეთანიისკენ? შეიძლება ეს იყოს სულა იმ ბეთანიისკენ, რომელიც ახლა მე მოკლედ აღხსენი სახარებიდან, შეიძლება სხვა გაგებითაც იყოს ბეთანიისკენ სულა, ხო? მაგალითად, ბეთანია არის ადგილი, ვიცით ყველამ, სადაც ისტორიული შუა საუკუნეების ცნობილი ეკლესია თავისი ფრესკებით საქართველოს. და ხშირად კი არა, ძირითადად ბეთანიისკენ სვლას განიხილავს ქართველი მკითხველი, ან ქართველი კრიტიკოსი განიხილავს ალბათ როგორც ქართულ ისტორიაში სვლას, საქართველოს ისტორიაში სვლას გარკვეული პატრიოტული მოტივებით. გავხედე ალგეც ბოკრო ფერდობებს ქეცათა შეყროდად გაჭრილი ახო, მთები ხრჩოლავდნენ ნაირ ფერებით და ხან ცხრის ფარა კვალცხბეკის ახლო. ესე იწყება ისე ლექსი. ენა სამადაშვილს იცით ალბათ თუ იმათ ვინც იცნობს სამადაშვილის ლექსებს აქვს მდიდარი ძალიან ქართული მოქცევით. ცხრის ფარა კვარცხბეკის ახლოს კითხვას ბადებს რომელი კვარცხბეკის რასაკვირველია. თუმცა ეს ლიტერატურა და გვიწყოს ლექსია, ხო? და კვარცხბეკი შეიძლება ნაგულისხმები იყოს ადგილი, სადაც მხოლოდ კვარცხბეკია და სხვა არაფერი არ არის. როგორც ნიშანი, სიმბოლო და ლექსები ამით გამოირჩევიან, რომ ისინი მიგვანიშნებენ რაღაცისკენ, როგორც სიმბოლო იმისა თუ რაღაც იქ უნდა იმისა, რომ რაღაც უნდა იდგეს იქ და აღარ დგას. ცხრის ფარა კვარცხბეკის ახლო. ხო? ანუ ცხვარი კი არის და ცხრის ფარა, მაგრამ კვარცხბეკზე არავინ არის, ხო? ესეც შეიძლება ეს დავინახოთ. კეთილი. შემდეგ მეორე სტროფის ბოლოს ლამაზი შედარება მიწა გაირღვა თითქოს ქვესკნელმა ამოისროლა ტაძრის გუმბათი. ლამაზი დანახვა ბუნებისგან გამომდინარე, მაგრამ ქვესკნელმა, ხო? უბრალოდ მიწა კი არ ამოისროლა, არამედ ქვესკნელმა ამოისროლა ტაძრის გუმბათი. საზარელი დანახვა, ლამაზი, მაგრამ საზარელი. ერთი შეხედვით. შემდეგ დავეშვით ქვევით და ბეთანიამ ზურგი გვაქცია ტყეს შეეფარა. ცოდო არ ქონდა იცოდეს ღმერთმა ღობის სიტმინძეს რომ შეგვეფხალა. მთლიანობაში საუბარი იმაზე, რომ გზაზეა ავტორი წერს პირველი პირიდან გახედა გზას, ბეთანიის გზას გახედა, ასე იწყება ლექსი, დასაწყისი ყოველთვის მნიშვნელოვანია. გახედა გზას, ეს გზა ბეთანიისკენ მიდის და დაეშვა. ოღონდ დაშვების შემდეგ აღმართზე დაიწყო სვლა. ბოლო სტროფი არის, ხევში მდინარე შემოგვეფეთ და შეწირულ ბავშვთა ცრემლები იყო, ჩვენ მივდიოდით აღმართზე ერთად, რატომაც ჩუმად რაღაც უიღბლოთ. შეწირულ ბავშვებზე ეგრევე გვახსენდება, ვინც სახარება იცის, იქ შეწირული ბავშვები, თუმცა შეიძლება მინიშნება იყოს ზოგადად შეწირულ ბავშვებზე, თუ გავითვალისწინებთ, რომ წარმართული სარწმუნოება, წარმართული რელიგია საქართველოს ტერიტორიაზეც ოდითგან
ოდესღაც უпроსორეთ და სხვა ერების ისტორიაშიც ბავშვებს წირავდა გარკვეულ ღმერთებს. კეთილი. ჩუმად მიდიან აღმართზე, ასე მთავრდება ეს პირველი ნაწილი და რაღაც უიღბლოდ მიდიან. ჩუმად მიდიან, უიღბლოდ მიდიან, გვერდზე ჩამოიარა ამ შეწირული ბავშვების ცრემლებმა, რომელიც არის მდინარე, გაახსენდა, შემოიტანა ამ გზაზე, მოგონებაში შემოიტანა ეს მოტივი შეწირული ბავშვების და ასე გადავდივართ მეორე ნაწილზე, რომელსაც ქვია ხილვა. მეორე ნაწილი შედგება 3 სტროფისგან და მას ქვია ხილვა. როგორც აღნიშნეთ და აქ ეს სუბიექტი, რომელიც გვყვება ჩვენ თავის გზას უკვე ბეთანიაშია და როგორც ჩანს უკვე ეკლესიის შიგნით არის, ვინც იცის რომ იქ ფრესკებია, აქ აღწერილია ხილვაში თითქოს ერთი შეხედვით ფრესკები საუბრობს იმაზე, რომ ეხლაც კი ვამჩნევ ლაშას საღეზეთ ჯალალ ედინის შემოკრულ სილას, აქ გაუხსნია გული დედოფალს თმებში ჩაუწნავს ბაფთის შაირი, აქ თავის თითითხრი და საფლავს წყემს და ღუპული სოფლის ნახირი. ნიუანსები ეხლა წყემს და ღუპული სოფლის ნახირში რას გულისხმობს? შეიძლება რთული მისახუთრე არ არის, მაგრამ თლიანი სურათი გვინდა პირველ რიგში ჩვენ. იგი უყურებს, ხილვაში აქვს საქართველოს ისტორიის მონაკვეთი აღებული და ამ მონაკვეთის მიღმა რაღაცას მიგვანიშნებს, ხო? ეს მონაკვეთი რაღაცის ნიშანი. წყემსი აღარ არის. თავის საფლავს ითხრის სოფლის ნახირი, ანუ ხალხი მასა არის უმწყემსო დარჩენილი სოფლის ნახირი, რომელიც თავის საფლავს ითხრის და შემდეგ ბოლო სტროფი ჟამს ტაძრის კანი ისე დაუხრავს, რომ გარეთ ჟონავს ჭაღის ნათელი, ძლივს ვამშვიდებდით შემკრთალ მაცხოვარს რძულზა წყვეტილი ორი ქართველი. მაცხოვარი შემკრთალი ჩვენი და ეს ორი ქართველი, რომელიც მისულია ამ ბეთანიაში და ხილვა აქვს იმისა, რომ მწყემსი აქ საერთოდ არავინ აღარ არის და ნახირი თვითონ ითხრის თავის საფლავს, მას მერე რაც მოხდა და რა მოხდა? არა მხოლოდ ის მოხდა, რომ იქ ლაშასზეა საუბარი და მის მონაგარზე, არამედ დღევანდელობაზე ამ სუბიექტისა, ხო, ამ სუბიექტის თანამედროვე სიტუაციაზე. ტაძრის კანი არის დაჭმუჭნული, ჭაღის ნათელი ჟონავს გარეთ ტაძრიდან, ანუ ჟონავს გარეთ არის სწორედ იმის მინიშნება, რომ როგორ მინიშნება თუ როგორ იპოვეს საერთოდ ეს ტაძარი, ხო? მაცხოვარი გაბრაზებულია და ეს რჯულდაწყვეტილი ორი ქართველი, ანუ ორი სუბიექტი, რომელიც იქ მივიდა, ცდილობს, რომ მაცხოვარი დაამშვიდონ. გარკვეული სურათი აქ უფლისა, რომელიც გაბრაზებულია და რატომ არის გაბრაზებული, შეიძლება ესე ვთქვათ ამ ხილვაში, იმიტომ რომ მწყემსები აღარ არიან. საერთოდ მწყემსი არ არის. მწყემსი არ არის, რჯული გაწყდა, ანუ კანონიკა რჯული გაწყვეტილი აქვს ამ ორ ქართველს, მაგრამ მაინც მისულია და აწყნარებს, უნდა რომ დააწყნაროს ამ ხილვაში მაცხოვარი. ხო, ასე ვთქვათ, რომ შევაჯამოთ ორივე ნაწილი, არის ის, რომ ბეთანიაში მიდის ორი სუბიექტი, რომელიც მიუყვებიან ბოლოს აღმართს, რომ შევიდნენ შიგნით ეკლესიაში და ამით გამოხატულია, რომ გარკვეული ჯაფა ადევთ და გრძნობენ, რომ უიღბლოდ მიდიან, ესე იგი გრძნობენ, რომ არაფერი მათ არ ეხმარება გზად. ეხმარება არ არის.
შემდეგ ხილვა აქვთ შესრულებს აი ამ ტაძარში ხილვა აქვთ ისტორიული ხილვა აქვთ რომელიც მიანიშნებს მათ თანამედროვე სიტუაციას და თანამედროვე სიტუაცია არის ის რომ მწყემსი არ არის სოფლის ნახეს თვითონ აღარ უნდა იყოს ამ ქვეყანაზე და აი ამაზე გაბრაზებულ მაცხოვარს ცდილობენ ისინი რომ დაელაპარაკონ აი ესეთი სიტუაცია გვაქვს ჯერჯერობით ვაჯამოთ მაშინ აქამდე ორი ნაწილი განვიხილეთ სულ 6 ნაწილია ბეთანია ხილვა ვედრება ლოცვის ანეული თქმულება და გამობრუნება 6 ნაწილი შეკრულია ერთმთლიანობად პოეზიაში საზრისის ძიება პირდაპირ კი არ მიდის ხოლმე არც თუ იშვიათად საზრისის საძებრად ლექსში თლიანი ლექსი უნდა დავდოთ ლანგარზე და ისე განვიხილოთ ხოლმე და აქ გარკვეულ აზრთა სვლას აქვს ადგილი ბეთანია და ხილვა ვთქვით ანუ ბეთანიაში ჩადის ორი ქართველი იმიტომ რომ ორნი არიან ყოველთვის ნიკოს ამადაშვილის პოეზიაში მკაფიო და ნათლად ჩანს რომ მისი პოეტური და თვითონ მისი სუბიექტური პიროვნება ნიკოს ამადაშვილი ორნი არიან ხო შენ ჩემში უსტვენ ვით საყდრის ჩიტი გახსოვთ ეს განთქმული ფრაზა ეს არა მარტო მანდარი არამედ სხვაგანაც შეამჩნევთ რომ იგი ყოველთვის ორია ხო ეს გაურება პოეტებს ხშირად გამოაქვთ ხოლმე საჯაროდ ლამაზად და ადამიანები გაურებულები არიან პოეტების გარეშეც უამრავი უბრალოდ ამას ვერ იაზრებენ ვერ აცნობიერებენ და პოეზია არის საშუალება სწორედ ამის ამ რეალობის გამომჟღავნებისა და გაშუქებისა ხო ამიტომ არიან ორნი ბეთანიაში მიდიან ეს ორნი იმიტომ რომ იპოვონ იქ ვინც არის საპოვნელი საერთოდ ბეთანია არის იესო ქრისტეს ძიებისა და მისი პოვნის ადგილი შემდეგ აქვთ ხილვა ბეთანიაში ისტორიიდან უნდათ რომ იესო ქრისტე იპოვონ ხილვა აქვთ ისტორიული ტრაგედიის და შემდეგ ხილვა აქვთ იმისა რომ მაცხოვარი არის შემკრთალი აი ამ ყველაფრის დანახვაზე ანუ შემკრთალი უნდა გავიგოთ არა შეშინებულის მიმართულებით არამედ უფრო უნდა გავიგოთ არ არის თანახმა მას იგი მოშორებულია ამ რეალობას რაც აქ არის ამ ბეთანიაში დღეს და არ უდგას გვერდით ამ ყველაფერს ამ ტაძრის კანი რო დახრილია და ოდნავ რო გარეთ გამოდის ნათელი ეს ხო იმას ნიშნავს რომ ოდნავ რო გარეთ ჯონავს ნათელი ეს იმას ნიშნავს რომ ვერავინ სერიოზულად დასახლებებში ვერ ხედავს ამ ნათელს ხო შემდეგ მესამე ნაწილში არის ვედრება ჩვენ ვნახავთ რას ევედრება პოეტი და ვის რას ევედრება შემდეგ ლოცვის ანეული ანუ ანეული ამ შემთხვევაში მოსავალის გაგებით მოიტანა თუ არა ამ ვედრებამ რაიმე შემდეგ არის თქმულება უნდა გავიგოთ აქ როგორც ტექსტიდან გამომდინარე ჩვენ ყოველთვის ტექსტს ვეყრდნობით არ დაგვავიწყდეს პირველ რიგში და თქმულება უნდა გავიგოთ როგორც ახსნა თუ რა ხდება იმისა, ვინაიდან ლოცვის შედეგები როგორ ჩანს, მოითხოვს ახსნას და ამიტომობის თქმულება და შემდეგ გამობრუნება. რატო ხდება ეს გამობრუნება? ამასაც ამბობს პოეტი და ძალიან საინტერესოა ეს ნაწილიც. მთლიანობაშია საინტერესო რა უნდა სამატესოს თქვას. ეს არის ეპოქალური ლექსი შეიძლება ითქვას, ეპოქალური იმ გაგებით, რომ მასში არის რამდენიმე ფენა არა მხოლოდ ის, რომ როგორც კრიტიკოსები ზოგიერთი აღუნიშნავთ, რომ აქ საბჭოთა რეალობის
გამოძახილია, არამედ პიროვნული გაუცხოებისაც და ქრისტიანობის ძიებაში მყოფი ადამიანის აზრებისა, რომელსაც ჩვენ გვიზიარებს. და ეს არის თავარი ამ ძიებაში, ხომ? ქრისტეს სახის ძიება. და მაცხოვრის სახე ქართულ პოეზიაში ასე უშუალოდ, როდესაც სუბიექტი მაცხოვრის სახეს ეჯახება და შემდეგ აღწერს მაცხოვართან გარკვეული ურთიერთობა არის აღწერილი, ქართულ პოეზიაში უიშვიათესია, ხო? და შემდეგ თქმულებაში მეხუთე ნაწილში ამ ლექსის გჭორავდნენ, ჩვენო კაცობრიობა გჭორავდნენ, ნახე როგორ გააკრეს ჯვარსო. ამ სტროფს ვახსენებთ შემდეგ კიდევ ერთხელ, ან კიდევ ერთხელ არის მაცხოვარი პიროვნულად, ასე ვთქვათ. და ეს სუბიექტი თავს აიგივებს მთელ კაცობრიობასთან, როგორ გავაკარეთ იგი ჯვარს. შეიძლება ასე ითქვას და შეიძლება კონკრეტულად ითქვას, თავის თავთანაც აიგივებს. ანუ ქრისტეს ძიება და შემდეგ ქრისტეს ვერ პოვნა, თუმცა აღმოჩენა იმისა, რომ თავად გააკრეს ჯვარს მძებნელებმა ქრისტე და შემდეგ უკან დაბრუნება. ეს ეხლა მე მინიშნებებს ვაკეთებ, თუ როგორი იქნება შემდეგი ნაწილები და რა არის მთავარი, რა ნაბიჯებია მთავარი შემდეგ ნაწილებში და ასე მიუყვები აზრების სვლას. უბრალოდ იმის თქმა გვინდა ჩვენ, რომ ლექსი მთლიანად ტაძრის და ქრისტიანობის ძიება კი არ არის, ამის მიღმა გადის, ამაზე შორს მიდის და ქრისტეს ძიებაშია ჩაფლული. და მისვლაც და მოტრიალებაც არის ქრისტეს სახის ძიების შედეგი.